feel I have, fortunately, I have two brothers and one sister. It's just this is life. Yes. For the budget perspective, the budget that was so the issue is mostly how the conditionality. Საალტო ფონდთან განვიხილეთ 2019 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის პარამეტრები, რომელიც განხილვა ცოლე ხალხად დასრულდა პარლამენტში, ასევე საფინანსო სექტორში არსებული მდგომარეობა და ის რეგულაციები, რომელსაც ეროვნული ბანკი აპირებს შემოიტანოს ამ სექტორში, ასევე ის რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს საქართველოს ეკონომიკაში, მთლიანში და პროდუქტის და რომელიც ეხლა გვაქვს და რეგიონში არსებული მდგომარეობა, რომელმაც შეიძლება საქართველოს ეკონომიკაზე გავლენა მოახდინოს, ის პროგნოზები, რომელიც საავალუტო ფონდს აქვს და ასევე საავალუტო ფონდის პროგრამის მიმდინარეობა ქვეყანას. საავალუტო ფონდი ოპტიმისტურად უყურებს საქართველოს ეკონომიკური ზრდის მონაცემებს და ყველა ეს მიმართულებები, რომელიც მათთვის საინტერესოა. ასევე პარლამენტის ურთიერთობა საავალუტო ფონდთან. ეს შეხვედრა იყო აღრესად საინტერესო ჩვენთვის და საავალუტო ფონდისთვისაც.